Hello. Წლის ტრადიციასავით ვიღებთ კითხვა პასუხს ახლა ბეშუმში. ოღონდ მაშინ ყავდა 5000 გამოწერა და ეხლა თითქმის 20000 ბართ. ხო და ჩემი არხის გამოწერა არ დავიტყვით და შემდეგ წელს იქნებ 30000 გამოწერზეც გავაკეთოთ კითხვა პასუხი. მოკლედ დალაიკეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ Instagram-ზე, იმიტომ რომ დავაქტიურდი როგორც იქნა. მომეც ესე მუღამირო ფოტოები გადავიღო და დავიწყოთ კითხვები. პირველი კითხვა არის პროპოსგან, რამდენი წლის ხარ, რა არის შენი საყვარელი წიგნი და საცხოვრებო? ხარობ თბილისში, ვარ 24 წლის ჯერ. იმედი იქამდე არ გაიწელება ეს ვიდეო, სანამ 25-ის არ გავხდები და ჩემი საყვარელი წიგნი არის გმირთა ვარამი. ტრილოგია, მაგრამ ყველაზე მაგარი ემოცია დამიტოვა მაგ წიგნმა. მოკლედ, შემდეგი კითხვა მარიამ ხმელიძის და ესეთი კითხვა, რატო ერჩი YouTube-ი და როდის მივხვდი რომ YouTuber-ი უნდა გამხდარიყავიო. ჯერ ერთი YouTuber-ობას მინდოდა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს პლატფორმა და მე მგონი წინა წელსაც იგივე უპასუხე. იმიტომ ავირჩიე YouTube-ი, რომ ყველაზე სტაბილური პლატფორმაა ჯერ ერთი და მეორეც ბევრად უფრო მეტ სათქმელს ვამბობ ვიდეოებით, ვიდრე ვამბობდი პოსტებით. თან წერა დიდად არ მიყვარს. ამიტომაც მერჩევნია რომ ვიდეოთი გამოვხატო ჩემი აზრი და თან უფრო მეტ ადამიანს შემიძლია მევაწვდინო ხმა, იმიტომ რომ ალგორითმია ეგეთი, შეიძლება ისეთმა ხალხმა აღმოგაჩინოს აქ, ვინც აქამდე არ გიყურებდა და Instagram-ზე ცოტა ძნელია ეგეთი რაღაც და TikTok-ი ახლა გაკეთდა. ამიტომ YouTuber-ობას უმინდა და ამიტომაც ავირჩიე YouTube. შემდეგ კითხვა არის მარიამ თოფურიასი, ოღონდ ძალიან ბევრი კითხვაა და დავუტოვოთ სხვას ეს კითხვები და ერთი ძალიან მომეწონა, ვინმეს გაცოცხლება რომ შეგძლოს, ვის გააცოცხლებდი და აი ლანა მეუბნება რომ ფრედი მერკურის გავაცოცხლებდი და აი მე გავაცოცხლებდი იესოს. შემდეგ კითხვა არის ნინა კურკალიას, რა საფასება ადამიანში ყველაზე მეტადო? არ შეცვლილა და ჩემი ღირებულებები, ვაფასებ ღირსებას და კარგი იუმორის გრძნობას for sure. შემდეგი კითხვა სალომე გოგიშვილის, რომელი YouTuber-ი გიყვარს ყველაზე მეტად და რატომ? ეს უფრო პირადი დამოკიდებულებით, იმიტომ რომ ბევრი YouTuber-ს ვიცნობ და ყველაზე მეტად მეგობრობ ოზისთან და მიყვარს ოზი ყველაზე მეტად. ისე ხშირად უყურებ ძალიან ოქტოპუს, ჰიტას, ოზის და ასე შემდეგ. ხო და კიდე ძალიან მიყვარს სლენტერა. მუა შემდეგ კითხვა ნინო საძაგლიშვილის, თუ გაქვს ჩავარდნები და არა შემოქმედებით პერიოდები და ამ დროს რა გეხმარება? საერთოდ ამ ბოლო დროს ხატვა დიდად არ მინდა ხოლმე, მაგრამ რადგანაც ეს საქმე უკეთესად გამომდის და ამაზე არის დაფუძნებული ჩემი არხით, ხშირად ვცდილობ გავითვალისწინო ჩემი გამომწერების აზრი და გავაკეთო ხოლმე ხატვის ჩელენჯები, ან გაგიზიაროთ ხატვის ხრიკები და ასე შემდეგ, თორემ როგორც ასეთი რომ ჩემთვის რამე დავხატო, მარტო იმიტომ რომ ხელი ვავარჯიშო და ასე შემდეგ, თითქმის აღარ ვხატავ. დავფიქრობ როცა უბრალოდ მუზა არ და არ გინდა ხატო, არც უნდა ხატო და უნდა აკეთო ის, რაც იმ მომენტში გსიამოვნებს. მარტო ერთი ჰობი ხომ არ გაქვს ადამიანს, არა? შემდეგ კითხვა არის მარე ხაჩიძის, გაქვს თუ არა რაიმე ფარული ნიჭიო? კი, გადასარევად მღერი, გადასარევად ცეკვავ, აი აბსოლუტურად ყველაფერი გამოდის, უბრალოდ ფარულია. და მეორე კითხვა, რა ან ვინ გაბედნიერებს ყველაზე მეტად და საერთოდ რა ასოცირდება შენთვის ბედნიერებასთან? ჩემთვის ბედნიერებასთან ასოცირდება გემრიელი ყავაც, საყვარელი ადამიანიც, ოჯახიც, დასვენებაც, ლეკვის მოფერებაც და ასე შემდეგ. ანუ მარტო გრანდიოზული მოვლენები არ ასოცირდება ჩემთვის ბედნიერებასთან. ამიტომ როცა ჩემ საყვარელ ადამიანებთან ვაკეთებ იმას, რაც ყველაზე მეტად მახარებს, ამ თამაშობ, ვერთობი და ასე შემდეგ, ეს არის ალბათ ყველაზე ბედნიერი მომენტი და თან თუ ცივყავასაც ვსვამ და გემრიელიც აყვას, ეკაებით არ შეგვეკითხება რომ ოდესმე მთიულეთში თუ ყოფილიყარო და რა თქმა უნდა ჩემი გვარიც იქაურია და რომელი კუთხის ხარო? იმედია სწორად დავსკითხვა. მაინც ვერ გავიგე მთიული ხარ თუ აჭარელი თუ საიდან ხარო რა. ანუ გვარი მაგ ხევსურული, რახან აჭარაში ვისვენებ, არ ნიშნავს რომ მე ვარ აჭარელი. ლანა არის აჭარელი და მაგასთან ვისვენებ. შემდეგ კითხვა ნუცა რამიშვილის, მაინტერესებს როდიდან მივხვდი რომ რაღაცის ნიჭი გვაქვს და როდიდან მოგეცა мотиваცია, რომლითაც მთელი ცხოვრება მიყვები ხატვასო. რადგანაც ჩემი ოჯახი სულ ყიდულობდა ხოლმე ჩემთვის სახატავებს, თითქმის არასდროს შემწყვეტია ხატო. რადგანაც ყოველ დღე მქონდა პრაქტიკა, უფრო განვითარდი, თორე როგორც ასეთი რომ თავში დამარტყა და ვაიმე რა ნიჭიერი ვარ მეთქი, ეგეთი მომენტი არასდროს არ ყოფილა. საერთოდ როცა რაღაც საყვარელ საქმეს აკეთებ, აკეთებ მუდმივად, უმჯობესდები იმ საქმეში და ამიტომ ხვდები რომ ეს არის შენი ნიჭი, თორე რაღაცა განსაკუთრებული დღე არ ყოფილა მაგ ყოველფრისთვის. და мотиваციას მაძლევს ხოლმე საერთოდ სხვა ადამიანების შემოქმედება. თუ ვინმეს ნახავს, დავინახავ, რომელიც ძალიან შთამაგონებს და მომცეს რაიმე მუზას, რომელთაც მე ჩემს ნახავს დავხატავ, აი ეს მაძლევს ხოლმე мотиваციას და არა რამე კონკრეტული. და კიდე ის მაძლევს ხოლმე мотиваციას, რომ თქვენ გინდათ რაიმე კონკრეტული ხატვის ჩელენჯი გადავიღო. ზომეტი არაფერი არ მაძლევს мотиваციას. შემდეგი კითხვა არის მარიამ ბერუაშვილის, როგორ ფიქრობ, რა არის თავარი იმისთვის, რომ იყოს წარმატებული ზოგადად ცხოვრებაში, YouTube-ზე ან ზოგადად სოციალურ ქსელებში? ცხოვრებაში ჩემი აზრით ძალიან ბევრი შრომაა საჭირო იმისთვის, რომ იყოს წარმატებული. და სხვათა შორის გამართლებაც. ესე არ არის, რომ აი მე თავს მოვიკლავ შრომით და აუცილებლად ძალიან წარმატებული გავხდები. An შეიძლება მართლმოიკლა თავი, მაგრამ არასწორი გზით, მაგრამ YouTube-ზე და ზოგადად სოციალურ ქსელებში ძალიან მნიშვნელოვანია იყოს რელევანტური. Ანუ რა ტრენდიც არის აყვა იმას, ხშირად პოსტო, ხშირად მიიქციო ხალხის ყურადღება. ამიტომ ეს ორი რაღაც ცხოვრებაში წარმატება და სოციალურ ქსელებში წარმატება ძალიან სხვადასხვა რაღაცაა. შეიძლება რომ სოციალურ ქსელებში გამოიყურებოდა ძალიან წარმატებულად და ყავდეს 200,000 გამომწერი და ცხოვრობდეს შენს საუკეთესო ცხოვრებას, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ იყო წარმატებული ცხოვრებაში. ამიტომ ორი სხვადასხვა სფეროა აბსოლუტურად. ელენე აღოთვამს ესეთ კითხოს, რომ გერიდებოდაო რამისო. პირველ რიგში თქვენ თვითონაც მიგხვდებოდით, რომ ხალხში ვიდეოების გადაღებით ძალიან მერიდება და მერიდებოდა. ბავშვობაში მერიდებოდა ძალიან ცეკვის. მე რაზრუს ვერ ცეკვავდი ხოლმე, ხალხში ძალიან მიტყდებოდა. მე მეგონა, რომ ყველა მემაქცევდა ყურადღებას რატომღაც. და მე მივხვდი, რომ საერთოდ არავის არ ვაინტერესებდა ცხოვრებაში და საერთოდ აღარ მიტყდება ეხა ცეკვის. და არც სხვა რაღაცების გარდა ვიდეოების გადაღება. მარის არტიკული ეკითხება. მარტივად პატიო ადამიანს თავის ჩადენილს საქციელსო. ხოდა. რა ვილანა მარტივად პატიო? მე მგონი კი. არა. კი. ნუ პატიებას თუ მაგაცაც ახი და მე ადამიანთან ურთიერთობას წყვეტ. ანუ ჩამაშორდა მაშინ. მე წყვეტ. სამაგარი. შემდეგ ეთქვა საბა სამაშვილის, რატომ აღარ დებ ფოტოს გადაღების ხრიკებს და იდეებსო. აღარ მეხალისება დიდად, თან ფოტოებს იმდენად აღარ ვიღებ და თან ნაკლებად ნახვადი იყო ეგ ჩემს არხზე და თავიდან ვცდილობდი რომ მაგ კუთხით წასულიყავი, მაგრამ ხალ გადავიფიქრე. მაიდა შაშიკაძის კითხვა, რა რეაქცია ჰქონდათ შენს მშობლებს, როცა გაიგეს რომ YouTube-ი შექმენიო. დღემდე ვუმალობ მართლა კი არა. თავიდანვე იცოდნენ რომ შექმენი, არაფერი გასაკუთრებული რეაქცია არავის არ ქონია. ყველა მიცოდა რომ ისედაც მინდოდა ამ ყოველფრის კეთება. ყველა ვიდეოს აზიარებს დედაჩემი ხოლმე და დეიდაჩემიც. შემდეგი კითხვა, რატომ გადაწყვეტე გეცხოვრა თბილისში, ხმაურიან ქალაქში და არა სოფელში მშვიდ და წყნარ ადგილასო. ჯერეთი ჩვენ სოფლებში არ არის არანაირი ინფრასტრუქტურა. შვეიცარიის სოფლებივით სოფლები რომ მქონდეს, აუცილებლად ვიცხოვრებდი და ძალიან კარგ დროსაც გავატარებდი, მაგრამ რავი ახლა, როცა წესიერი ინტერნეტი არ არის 24 საათი, არ არის წყლის მიწოდება, არაფერი არ მოძრაობს სოფლებში და არაფერი ბიზნესი არ ყვავის, რა მინდა სოფელში? თბილისიც კაი სოფელია, მაგრამ მაინც. და შემდეგი კითხვა. არასდროს დამინახავს, რომ ერთი ვიდეო ისეთი გქონია, რომ ვიღაცა გიღებდეს და რატომ? მეგობრები არ მყავს და მაგიტო. ლანა აფოკუსებს უკან. შემოიხედეთ კადრში ქალბატონო ლანა. აი. დაფოკუსებით აფოკუსებს და ამ ყველაფერს მევასწორებ, მაგრამ როგორც ასეთი მოძრავ კადრს და რაღაცას დიდად არავინ არ მიიღებს ხოლმე და სუცილობ მე გადავიღო, იმიტომ რომ ჯერ მე ვიცი როგორ მინდა რომ გადავიღო და თან რატომ უღაც ხების მრცხვენია ხოლმე. ლანა გამონაკლისია. ფაზუ ედიტს გვეკითხება რომ მოგვიყევი პატარაობის ამბები, შენი უცნაური მომენტები და ყველაზე მეტად სად შეგრცხვო. ну უცნაური მომენტები არ მახსოვს, მაგრამ მოკლედ ბავშვობაში დავდივდით ცეკვაზე. ну ნორმალურად კარგად ცეკვავდი. და ხალხში ცეკვა მაინც მწვენოდა ხოლმე და ერთი ბიჭი მომწონდა სადღაც 12, 13, 14 წლის ვარ, ზუსტად არ მახსოვს რამდენს დაახლოებით მაგ ფარგლებში და ფორწილზე ვიყავით და დამპატიჟა ამ ბიჭმა, მოდიო ვიცეკვოთო რა და მე ხა მწვენია, მგონია რომ ყველა მე მასტერდება, ყველა მე მიყურებს და ძალიან ყურადღების ცენტრში ვარ მე 12 წლის ანანო. ხო და მეთქი არა იყოს დავიღალეთქო და მე სხვა დაპატიჟასაც ეკავოთ და ვიჯექი და უყურებდი ესე სევდიანად. ძალიან დიდი ტრავმა მივიღე მაშინ. კიდე კარგი ეგეთი აღარ ვარ. შემდეგ კითხვა ლიზის, რომელ ქვეყანაში ან ქალაქში ცხოვრობდი და რატომ? ურავი, ყველგან ევროპაში. ვინ არის შენი საყვარელი TikTok-ერი და რატომ მოგწონსო? ეხლა ფიქრობდი ვინ იყო ჩემი საყვარელი TikTok-ერი. არ მახსენდებოდა დიდად, მაგრამ მე მივხვდი რომ პიროვნულად ძალიან მეყვარს სალომემე, სალომიმს. ისე აწერია. წნილ ტოგს რომ იღებს ხოლმე და კიდე ჯუბაკ აწერია ჯუბახ აწერია დიდად ცნობილი TikTok-ერი არ არის მაგრამ მაგრად მევასება და რომელი სოციალური ქსელი მოგწონს ყველაზე მეტად და რატომ მომწონს YouTube-ი რა Facebook-იც მომწონს იმის მიუხედავად რომ ყველა ამბობს რომ ვაიმე Facebook-ზე ნეგატივია ის არის ეს არის Facebook-ი არის ჩემთვის ინფორმაციის სწრაფად მიღების წყარო ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად Twitter-ს თუ არ ჩავთვლით უბრალოდ Facebook-ი მერჩევია იმიტომ რომ სხვა რაღაცებიც იდება არა მხოლოდ ინფორმაცია შემდეგ კითხვა არის რომელია შენი საყვარელი ანიმეო მე ხო ახლა დავიწყე ანიმეების ყურება ჩემმა მეგობარმა დამაწყებინა ძალიან შევეჩვიე, მაგრამ ძალიან ბევრი ანიმე არ მაქვს ნანახი. მაგრამ რაც მომწონს არის Hunter x Hunter-ი, ძალიან ინტერესით უყურე და ძალიან სწრაფად დავამთავრე სერიებია. ბევრი სერია 100 რაღაცა სერია. ძალიან მომეწონა, იმ ანიმეს რა ერქოლანა? Your Name. სამი Your Name, ხო, Your Name ქვია ანიმეს, ძალიან მაგარი ანიმეა. მულტფილმები თუ გიყვართ, იმათაც შეგიძლიათ ნახოთ. უბრალოდ 2 საათიანი ანიმეა რაღაც და ჯერ ერთი ძალიან ლამაზად არის დახატული და ი რაღაც სწავლი ხედებია. მეორე შინაარსობრივადაც ძალიან საკაიფოა. და ბოლო კითხვა, რას შეცვლილი საქართველოში? პირველ რიგში შეცვლილი სასამართლო სისტემას და აუცილებლად დავამკვიდრებდი სამართლიანი სასამართლო სისტემას, რაც მოაგვარებს ძალიან ბევრ პრობლემას. Ქამელეონი გეკითხება შენი დამოკიდებულება ცხოველებზე და იყოლიებდი თუ არაო. ძალიან მიყვარს ცხოველები. ბებაში მყავდა თუთი ყუშები, მაგრამ Review ჩემი და papa ჩემი უვლიდიან და ახლა რო დილის 8 საათზე უნდა ავდგე და ძაღლი გავასეირნო, მაგის წარმოდგენაც მზარავს. Თორე სხვა რო ასეირნებდეს, გადავყვებოდი თან, მოკვდებოდი იმის მოფერებით, მაგრამ ვერავინ ვერ მოულის ჩემ გარდა, ამიტომაც არ მყავს ჯერ. მარიკი აქ წერს, რატომ გადაწყვეტე ვაქცინის გაკეთება, მე ვთვლი რომ ვაქცინა არასწორია და შენი აზრი მაინტერესებს. მე მგონი ბავშვობაში ყველას გვაქვს ყველაფერზე ვაქცინა გაკეთებული, ყვაყურა, წითელა, წითურა და ასე შემდეგ. მე მგონი არ დავიხოცეთ ხო? იმის მიუხედავად რომ ყველაფერზე მქონდაც რა გაკეთებული, ყველაფერი დავემართა ხო ძალიან მსუბუქ ფორმებში და მე მინდა რომ ამ თემაზე ცოტა უფრო სიღრმისეული ვიდეო გადავიღო. და განახოთ ჩემი მეორეაც რა როგორ ჩაივლის რა სიმპტომები ვექნება თუ მექნა საერთოდ და იქ უფრო დეტალურად ვისაუბრებ რატომ გავიკეთე ვაქცინა. მარტივად რომ თქვათ, მე ვენდობი მილიონობით ექიმს და მილიარდობით ადამიანს, ვინც გაიკეთა ვაქცინა და უფრო ღრმად ვისაუბრებ შემდეგ ვიდეოში. ელენა ჩიჩიაშვილი გვეკითხება, როგორ ფიქრობ შენს ცხოვრებაში უკვე აღმოაჩინე ის, რის გამოც გგონია რომ დაიბადეო? მე ვფიქრობ რომ რაიმე კონკრეტული მიზანი არავის არ გვაკისრია ცხოვრებაში. მე ვფიქრობ რომ ერთადერთი საუკეთესო მიზანი რაც შეიძლება იყოს, არის თვითგანვითარება. და ჩვენი წილი ბედნიერების პოვნა და ყოველ დღე შეიძლება ვიპოვოთ ჩემი წილი ბედნიერება და განვითარებითაც ვცდილობ რომ განვითარდე, ასე რომ რაიმე მისიის შესასრულებლად არ მგონია რომ დავიბადე და ცხოვრობ რა. სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. არ დაგავიწყდეთ ჩემი არქის გამოწერა და შემდეგ წელს უკვე 30000-ზე შევხვდებით, ისევ კითხო პასუხით. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, დაელოდეთ ბეშუმის ვლოგს აუცილებლად, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან კარგი გამოდის. ბაი.